პროტესტი ჭიათურაში წყალსადენის 11 ობიექტის თანამშრომლები გუშინ გაიფიცნენ და დარკვეთში მდებარე წყლის სათავე ნაგებობა გადაჭეტეს. დაფიცულები ობიექტებზე უსაფრთხოების ნორმების დაცვას, ხელფასის დაზრდას და სპეცდანსაცმელს ითხოვენ. ჭიათურის ხუთ სოფელსა და ჯორჯიან მანგანეზის ობიექტებს მეორე დღეა წყალი არ მიეწოდებათ. ცენტრალური სისტემა წყალსადენის თანამშრომლებმა გადაკეტეს. საქართველოს წყალმომარაგების კომპანიის ჭიათურის განყოფილების 40-ზე მეტი თანამშრომელი სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გაიფიცა. გადაკეტილი არის სათავიდან წყალი, მე მუშაობ ჭიქაურაში, ჩემთან წყალი არ შემოდის ახლა რომ გაუშვა მაღაროებზე. გვინდა რომ პასუხი ამ მოთხოვნებზე რომ ვიღაცა მოგვაქციოს ყურადღება და გაგვცეს პასუხი. გაფიცულები ხელფასის სიმცირესა და მძიმე სამუშაო პირობებს აპროტესტებენ. ამბობენ, რომ არა აქვთ სპეცდანსაცმელი და სათანადო ტექნიკური აღჭურვილობა. წყალმომარაგების ობიექტებზე კი დაცული არ არის უსაფრთხოების ნორმები. სამანქანოში წყალი დგას და ელექტროდანადგარებს წყალი არის ჩამოდის ყველგან. არც ბერჩატკი გვაქვს, არც დაცული არ არის. ერთი სიტყვით ჩვენი უსაფრთხოება არანაირად არ არის დაცული. ვერ შევდივართ, გამოვალთ თუ არა, იქიდან ისე არ ვიცი. შვებულება ჩვენთვის არ არის. ხელფასი შემცირდა. 4-ის მაგივრად 3 მუშაობთ. ვერ ვიღებთ ხმას და რა უნდა ვქნათ, არ ვიცით, ბოლო-ბოლო რა გზას უნდა დავადგეთ, რომ ცოტა მაინც გაუმჯობესდეს პირობები. წყალსადენის თანამშრომლებს მწირი ინფორმაცია აქვთ დამსაქმებლის შესახებაც. წლების განმავლობაში ვერ არკვევენ, ვინ არის მათ პრობლემებზე პასუხისმგებელი. საქართველოს წყალმომარაგების გაერთიანებული კომპანია თუ ჯორჯიან მანგანეზი. ეს ხალხი არა ჩვენი თანამშრომლები. უბრალოდ ის ტექნიკა, რომელიც დგას წყალსადენში, არის ჯორჯიან მანგანეზის. ეს ეხება ეგრეთ წოდებული CNS-ები არის საქაჩის ადგურები, თვითონ ძრავები. ძრავებია ჩვენი და მილები. ამით ჩვენ ვემსახურებით. საქმის კურსია კიდევ ერთხელ ვაღვიძებ ჩვენი სათაო ოფისი, საქმის კურსში არიან ჭიათურ მანგანეზი და შესაბამისად მოახდენენ ისე რომ პირობებიც ჰქონდეთ, ხელფასებზე ლაპარაკი და ხელფასებზედაც შეთანხმდებიან. გაფიცულებთან შეხვედრას მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები გეგმავენ. წყალსადენის თანამშრომლები აცხადებენ, რომ მოთხოვნების სრულად დაკმაყოფილებამდე წყალმომარაგებას არ აღადგენენ.